თქვენ თუ არ ვაწარმოეთ ადგილზე მუდმივად გვექნება პრობლემა რომ ქვეყანაში დაუშვათ ლარის კურსის ყევებთან მილდივართ ჯამში ხო ეს ჯაჭური რეაქციებია როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ გამოწვევებზე DCFTA-სთან დაკავშირებით და იმედით უყურებთ 500 მილიონიან ბაზარზე საქართველოს შესვლას აქ შესაძლებლობები თავისთავად არ არის არ იქნება ნაყოფიერი თუ პროდუქტები არ შევქმნით და პროდუქტები რო შევქმნათ ამისათვის მე ვფიქრობ კონკრეტულად ამ შემთხვევაში ამ სფეროში სოფლის მეურნეობის სექტორში შემოთავაზებული მთავრობის მიერ შემოთავაზებული ეს ვერსია კარგი გზავნილია იმ ადამიანებისთვის ვისაც აქვს სურვილი რომ აქ განავითაროს ბიზნესი